ქართულმა ფინტექ კომპანია კიბზმა ბიზნესისთვის გადახდების მიღების ახალი გზა შექმნა. მოლით გადახდის ფუნქციონალს უკვე არაერთი ქართული კომპანია იყენებს. განსაკუთრებით კი საინტერესო ეს პროდუქტი სამშენებლო და დეველოპერული სექტორისთვის აღმოჩნდა. მონოლით ჯგუფი ერთ-ერთი პირველი კომპანია იყო, რომელმაც კიბზის ბმულით გადახდა დანერგა და მომხმარებლის ცხოვრებაც გაამარტივა. მას რა არის და როგორ მუშაობს კიბზის ბმულით გადახდა? ამ კითხვებზე პასუხს გიორგი არონიას სიუჟეტიდან მოვისმენთ. წარმოიდგინეთ რეალობას, სადაც უძრავი ქონების შეძენასთან დაკავშირებული ოპერაციების განხორციელება რამდენიმე წამში შეიძლება. ასეთი გადაწყვეტა მოიფიქრა ქართულმა ფინტექ კომპანია კიბზმა, რომელმაც ბმულით გადახდის ფუნქციონალი დანერგა და სხვა შორის ერთ-ერთი პირველი კომპანია, რომელმაც ამ წამოწყებას მხარი დაუჭირა, მონოლით ჯგუფი იყო, სამშენებლო და დეველოპერული კომპანია, რომელიც ახლა ამიერიდან საკუთარ მომხმარებლებს უგზავნის ბმულს, ამ ბმულის საშუალებით კი მათ შეუძლიათ გადაიხადონ როგორც ბინის ღირებულების სრული თანხა, ან შემოიტანონ შიდა განვადების კონკრეტული თვის საფასური სულ რამდენიმე წამში, რამდენიმე ღილაკზე თითის დაჭერით. კიბზის მეშვეობით მომხმარებელი იღებს ბმულს, რომელიც აი ასე გამოიყურება, როგორც ხედავთ, ყველაფერი ძალიან მარტივია. აქ მითითებულია კომპანია, რომელსაც ეგზავნება კონკრეტული თანხა, ცხადია, თანხის მოცულობაც არის მითითებული და აგრეთვე შეგვიძლია ავირჩიოთ გადახდის რამდენიმე ვარიანტი, მათ შორის ხელმისაწვდომია Apple Pay, ასევე შეგვიძლია გადავიხადოთ საბანკო ბარათით, ასევე შეგვიძლია გადავიხადოთ პირდაპირ ბანკის ანგარიში, რის საშუალებასაც გვაძლევს ღია ბანკინგის ფუნქციონალი და აგრეთვე რაც ყველა საინტერესოა, მომხმარებელს შეუძლია გადაიხადოს კრიპტოვალუტით სხვადასხვა პროვაიდერების მეშვეობით. როგორც ხედავთ, ყველაფერი ეს ხელმისაწვდომია მხოლოდ ერთი ბმულის საშუალებით. როგორც ფინტექ კომპანია კიბში ამბობენ, ბმულით გადახდის ფუნქციონალის შექმნა ბაზარზე არსებულმა მოთხოვნამ განაპირობა, რადგან პროდუქტის თუ სერვისის საფასურის გადახდა ციფრულ სამყაროში მომხმარებელს მაქსიმალურად სწრაფად და მარტივად, ანუ ციფრულად სურს. ბმულით გადახდა შეუძლია, რომ გამოიყენოს ნებისმიერმა კომპანიამ, ვისაც სურს, რომ მიიღოს გადახდები ონლაინ. პროცესი საკმაოდ მარტივი არის, იმიტომ რომ კომპანიას უწევს უბრალოდ დააგენერიროს ლინკი, სადაც უთითებს რამდენიმე მნიშვნელოვან ინფორმაციას, ამ შემთხვევაში კლიენტის პირად ინფორმაციას, როგორიც არის სახელი და გვარი, და ასევე ის კონკრეტული თანხა, რომელიც უნდა გადაუხადოს კლიენტმა. შემდეგ ეს ბმული შეუძლია, რომ გააზიაროს, მაგალითად SMS-ის სახით, მეილზე ან ნებისმიერი სხვა საშუალებით და უკვე როცა კლიენტი გახსნის ამ ბმულს, მას პირდაპირ გამზადებული ინფორმაცია აქვს და რამდენიმე ნაბიჯით შეუძლია, რომ დაასრულოს გადახდა. ბაზარზე იყო საჭიროება, რა თქმა უნდა, გაგვემარტივებინა გადახდები და მიზანი სწორედ ის არის, რომ ნებისმიერ კომპანიას, ნებისმიერ ბიზნესს მივცეთ მარტივი გადაწყვეტა მიიღოს თანხები ციფრულად. რამდენიმე გზა არსებობს იმისთვის, რომ გადაიხადოს გადამხდელმა თანხა. ეს არის Apple Pay-ით გადახდა, Google Pay-ით გადახდა, სტანდარტული საბარათე ტრანზაქციები, ასევე გვაქვს კრიპტო გადახდები და ღია ბანკით გადახდები. სამშენებლო დეველოპერული კომპანია მონოლით ჯგუფი ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც კიბზის ბმულით გადახდის ფუნქციონალით დაინტერესდა და ასე მომხმარებლისთვის დამატებითი კომფორტის შექმნა გადაწყვიტა. როგორც კომპანიაში ამბობენ, ტრადიციული, ანუ საბანკო და საბარათე გადახდების გარდა, კიბზის გადახდის ფუნქციონალს მონოლით ჯგუფის მომხმარებელი კრიპტოთი გადახდისთვისაც იყენებს. მონოლით ჯგუფი არის სამშენებლო დეველოპერული კომპანია, რომელიც 12 წელია ოპერირებს საქართველოს ბაზარზე. ჩვენ მაქსიმალურად ორიენტირებული ვართ მომხმარებელზე, მათ მოთხოვნებზე და მომსახურების კუთხით ვთავაზობთ ისეთ სერვისს, სადაც ყველა პროცედურა და პროცესი მაქსიმალურად გამარტივებული იქნება. შესაბამისად, ამიტომ გადავწყვეტეთ დავნერგოთ კიბზი, ციფრული გადახდის სისტემა, რომლის მეშვეობით გადახდა ძალიან მარტივი და კომფორტული გახდა. მომხმარებელს ნებისმიერი ლოკაციიდან ერთი ხელის დაჭერით შეუძლია განახორციელოს გადახდა და რაც მთავარია, შეუძლია განახორციელოს გადახდა კრიპტოვალუტით, რაც ასეთი მოთხოვნადი გახდა. კიბზის ბმულით გადახდის ფუნქციონალი ერთ-ერთი ის გადაწყვეტაა, რომელიც სამშენებლო და დეველოპერულმა კომპანიებმა ყველაზე სწრაფად აითვისეს, რაც ამ ბიზნესის თავისებურებებითაა განპირობებული. თუმცა, როგორც კიბში ამბობენ, ბმულით გადახდის სერვისის გამოყენება აბსოლუტურად ყველა კომპანიას შეუძლია, რომელიც გადახდებს იღებს. ბმულით გადახდა ერთ-ერთი, მაგრამ არაერთადერთი გადაწყვეტაა, რომელსაც კიბზი მომხმარებელს თავაზობს. ფინტექ კომპანიის სერვისებს შორის ასევე წარმოდგენილია QR ტერმინალი, ელექტრონული კომერციის მოდული და QR ქვითრის მიღების ფუნქციონალი. დღეს კიბზის გადახდებს 200-ზე მეტი ქართული და საერთაშორისო კომპანია იყენებს.